Congratulați tu ca interesat pasuhi, pida pergi pasuhi, trom, SRS. Mucle pasuhi, au kitroaze, ikneba, isrom, tavidan bolonde, ezgan schadeva, aris suicrui. Slate harace heba amaze pasuhs, es tuiton chueneba da gamokit hisokmi, sheitsavs tuiton samatlebri uzustobeps, be didi uristoba amaz da didi ganatleba masarci de barudza tsadamias ga samatlebe nek septembers, tantarobuli ar sagamodzeba da sasamatlo qvela mokmedeba, mas ar gvjavdebuli statusi da is adamiani sam am adamian sam oktombers aravin ar mostkhovda chuenebas aghiarabit chuedebas. Cui situis rom mas apelatia si scirdeboda, zalea nu tna uria ratu ar scirdeboda, te suprom nisna doua netabze, romel cari saga mudzebu etapi, da sa samatlu etapi. Meore uzustoba nisna doua nerat absolutura ta karts gleps am informatias, aris is rom, es adamianebi, esut quat, cantau sebuli, meșu de dat sebuli vașida, amastan dacă au șirebit, sabed nierot, chuengox video masala, რაც ხშირ შემთხვევაში ვერ ხერხდება ხოლმე. თავიდან ბოლომდე ამ ადამიანის ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალა და იმ შემთხვევაში თუ გამოძიება დაინტერესდება, ამას აუცილებლად წარუდგენთ. მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე პროცესუალური უზუსტობა გახლავთ ის, რომ ჩვენება ციხის თანამშრომლის საჯილახსულების სისტემის თანამშრომლის მიერ მოპოვებული ჩვენება არაფრის მომცემი არ არის, თუმცა არ ესწრება გამოძიებელი პროკურორი და ადვოკატი. Ანუ საქმე რომარო შემდეგში ამის საჭიროება არ არსებობს, რომც განხორციელებულიყო აზრი არანაირი არ ექნებოდა და ყველაზე მნიშვნელოვანი როგორც აღნიშნე ამ ყველაფრის ამსახველი ვიდეო მასალა გვაქვს, რაც სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში არ აგვაქვს. Საბედნიეროდ ეს ის ორი შემთხვევაა, როდესაც ორივე შემთხვევაში გვაქვს ჩვენ ვიდეო მასალა. Მიზეზი არის ძალიან არ ვიცი, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ასრულებენ ვიღაცის პოლიტიკურ დაკვეთას, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ ის, რომ ძალიან ადვილია საჯილახსულების სისტემაზე ტყუილის მოგონება და მერე ჩვენ გვიწევს თავის მართლების რეჟიმში ვიყოთ და ძალიან ცუდი იქნება, თუ ეს ის მესამე ვარიანტია, როდესაც დაცვის ესე ვთქვათ, სქემა უნდა, რომ ესე ააგოს ადვოკატმა, საკმაოდ უნიჭოდ და არაფერთან ახლოს და კავშირში არ არის. Სრული პასუხისგებლობით ვამბობ, ორივე შემთხვევა არის თავიდან ბოლომდე სიცრუე. Სახელებისა და გვარების გარდა იქ ყველანაირი ინფორმაცია არის ტყუილი. Ძალიან მნიშვნელოვანი გამოდის, თუ პავლიაშვილზე სთხოვდნენ მას, მაგრამ ის ამბობს, რომ მის აღიარებით ჩვენებას ითხოვდნენ, ეს ერთი. მეორე, ხო, ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს, თუნდაც რომ სთხოვდნენ, არ აზრი არ აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ ადვოკატი იქ არის და გამოძიებელი და პროკურორი. თქვენ რომ ჩვენება მოგცეთ, თქვენ ვერაფერს ვერ გააკეთებთ. Ნებისმიერ ნაწილში ციხის არანაირი აზრი არ აქვს. ციხის თანამშრომელი ისევე ვერ აიღებს ჩვენებას, როგორც თქვენ ვერ აიღებთ ჩვენებას. არანაირი სამართლებრივი შედეგი ამას არ ექნება. არანაირი, აბსოლუტურად პროცესუალურად, როგორ შეიძლება სასამართლოს და გამოძიების პრეროგატივა განახორციელოს ციხის თანამშრომელმა. ისევე არ შეუძლია, როგორც ჟურნალისტს არ შეუძლია საქმის გამოძიება და შემდგომ განაჩენის დაყენება. Ასე რომ არანაირი სიზუდე გეუბნებით კიდევ ერთხელ ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს შესაბამისი ვიდეო მასალა და ძალიან კარგი იქნება თუ ეს წილისწამება გამოძიებული იქნება და ადვოკატო იმ ოთახში საერთოდ არ ყოფილა ამ ოთახში და ამის ამსახველი ვიდეო მასალა გვაქვს. Мы კიდევერც დავამატებ თქვენ, აი პირველად თითოეულ თქვენთაგან დაფიქრდით და როგორ მიგაჩნიათ და რამდენად რეალურად მიგაჩნიათ, რომ სამი ძლიერი ჯალათი მას აკავებს, ეს ადამიანი, რომელსაც დამოუკიდებლად გადაადგილებაც კი უჭირსო, მაგრამ ეს ტყუილია, ესეთი სუსტი ადამიანი დაუსხლდა ამ სამ ადამიანს, მერე დაშალა სათვალე, მიიყენა თვითდაზიანება, ამით შეაშინა სამი ჯალათი და ისინი გაიქცნენ. არ ვიცი რომელ ზღაპარში არის ეს დაზიანებები, თვითდაზიანებები მიყენებული აქვს ორივეს, ორივეს თვითდაზიანებები დაფიქსირებული არის ოქმით და მათ შორის ვიდეო მასალით.
Foto masala ჩვენ გავავრცელეთ, მის მიმართ ფიზიკური ძალადობა იქ არ ვრცელდება და ეს სიწრულე არის. ცანავასთან დაკავშირებით გეტყვით რომ ის წინააღმდეგობას უწევდა დაახლოებით 15-მდე თანამშრომელს, მისი მასთან მიმართებაში ყველა მოქმედება აღბეჭდილია ვიდეო მასალას და გადავეცით გამოძიებას დაუმორჩილებლობის თვალსაზრისით რომ ყოფილიყო ეს საქმე გამოძიებული. ეს ფოტო მასალა ჩვენი გავრცელებულია, გამოძიებას გადავცემთ უფრო ვრცელ ასევე ვიდეო მასალას. Ce este un მაჩორის მათთანაც ყველა საუბრები და საერთოდ ის ადმინისტრაციულ შენობაში ამოყვანილი არ ყოფილა არანაირ საკითხთან დაკავშირებით. გარდა გაყვანისა. Საერთოდ ერთი სიტყვა არ არის მართალი ახლოს არაფერთან არ არის. გადაყვანა რატომ დავგახსენე მე შეიძლება მე ხეში ახლა როგორ ხეში. Კარუცეს ალბათ უსაფრთხოების ზონიდან გამომდინარე ხა მაგი ხა რატო ხდება თითოეულზე საცალკე დასკვნა იწერება და დღეში დაახლოებით 70-80 გადაყვანა გვაქვს და მათ შორის ალბათ რაღაცა დასხმა დაიწერა შესაბამისი და მიზანშეწონილად მიიჩნიეს ან დაპირისპირება აქ ან სხვა პრობლემა აქ ან არ ვიცი შესაბამისი მიზეზით უსაფრთხოდ არავინ არ გადადის არც ერთ დაწესებულებიდან არც ერთ დაწესებულებაში კი გამოძიება თუ დაინტერესდება თუ გამოძიება დაინტერესდება აბსოლუტურად დეტალურ ინფორმაციას მივაწვდით როგორ არის ეს ადამიანი ჯანმრთელი ჯანსაღი და რამ მდგომარეობაში იყენებს ის თვითდაზიანებს რომელიც არ შეესაბამება მის მონაცემებს ასევე აბსოლუტურად გაუგებარი სამართლებრივად მოთხოვნა რომ აღიარებითი ჩვენება დაწეროს ციხის თანამშრომელთან ადვოკატისა და გამოძიებლის და პროკურორის თანდასწრების გარეშე არის აბსურდი არაფერს ასამბლოს და ადმინისტრაციაში ადამიანი საერთოდ არ ყოფილა ამოყვანილი. საერთოდ არ ყოფილა იმ პერიოდში სასრაფოც არის გამოძახებული. არის უამრავი მოწმე, არის ვიდეო მასალა, არის სისულელე დაწერილი აქ და შესაბამისად რა ვიცი ხა იმჟელოს საზოგადოებამ რამდენად შეესაბამა ის სიმართლეს. ვიდეო მასალის არა ამას გამოძიებას გადავცემ ჯერ თვითონ. Tkvas ra pretenziebis gaachne da danches gadavtsent video mashalis shinarsat da arsat nakhos gamozieba da shesabamis shefasebas missems is. Ano amis kvalifikatsias ise chven tsudas menas itvalisinis, magram amis shefasebas chven ar vakhortsielebt. Tiekh aba sva monakves ra azria. Kho aba 2 da 3 oktyobrs დიახ. არ არის მამა წინააღმდეგი, ეს სიცრუეა ტყვილია. მამას აქვს თხოვნა რომ ჩვენ უშუალოდ ამდგომოთ საპატრიარქოსთან რომ მიცვალებულს წესი აეგოს და მას აქვს სურვილი რომ დაკრძალოს მიცვალებული. ასევე წარმოდგენილი იყო იმ შემადგენლობაში ექსპერტი, რომელსაც ჰქონდა 4 ძირითადი კითხვა. სამივე კითხვას ადგილზე გაეცა პასუხი ამომწურავად, მეოთხე კითხვას დაახლოებით 2 საათში სხვა ადგილას, სადაც ამის შესაძლებლობა იყო. ყველა კითხვაზე ექსპერტზე მიიღო ამომწურავი პასუხი, ასევე მშობელს გაეცნო ის პირობები და ვითარება, რა ვითარებაში და პირობებში იყო ეს ადამიანი. რა შეეხება ვიდეო მასალის დამუშავება მიმდინარეობს და ასევე მინისტრმა პირობა მისცა რომ პროცედურების შესაბამის პროცედურების დასრულების შემდგომ მათ ექნებათ ვიდეო მასალის ხილვის საშუალება. არ ვიცი ეს თვითონ ალბათ ექსპერტს უნდა კითხოთ. ორი ექსპერტიზა მიმდინარეობს, როგორც სახელმწიფო ექსპერტიზა, ისიც დამოუკიდებელია გეტყვით. ისიც დამოუკიდებელია სახელმწიფო ექსპერტიზა და ასევე ესე ვთქვათ, მშობლების მიერ დაქირავებული ექსპერტების მიერ მიმდინარეობს ამ საკითხის შესწავლა. ერთი
ისინი მიიღებენ დადასტურებას, რომ იმ საკანში სხვა მჟავდებული საერთოდ არ შესულა. თავიდანვე მშობლებს არ ქონიათ პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ადმინისტრაცია იყო ჩარეული. ისინი ამბობდნენ, რომ სავარაუდოდ მოკლა სხვა მჟავდებულმაო. ამის დადასტურებას მიიღებენ ისინი იმ საშუალებით, რომ ნახავენ ვიდეოს, იხილავენ, რომ იმ საკანში სხვა ადამიანი არ შესულა. ერთი. მეორე, ასევე მათ მიიღეს ინფორმაცია ამ ბავშვის პირობების შესახებ და რა პირობებში იყო. მესამე, მიიღეს ინფორმაცია, რომ რვაჯერ შეხვდა სოციალ შესაბამისი სამსახურები და ამ ბავშვთან ინტენსიურ გასაუბრებას აწარმოებდნენ. მეოთხე, მიიღეს ინფორმაცია, რომ ბავშვი ძალიან ღელავდა, გირაოს გადაუხდიდნენ თუ არა, არ იცოდა და ამის გამო მშობლებთან დაკავშირებას ცდილობდა ადმინისტრაცია, ვერ მოხერხდა და შემდგომში დაუკავშირდნენ ბიცოლას და ბიძიას და მათ თქვეს, რომ მშობლებთან დააკავშირებდნენ, მაგრამ ისე ვერ მოხერხდა მათთან კავშირი და ასევე გაიცნო კიდევ სხვა საგამოძიებო ვერსიები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის სამართლიანობის დადგენისთვის. ის ყოფილი თანასაკლელი იჯდა არასრულწლოვანთა განყოფილებაში, რომელიც საკმაოდ მოშორებული არის იმ საკლისგან, სადაც ეს ბავშვი იჯდა. აბსოლუტურად არანაირი კონტაქტი არ არსებობს იმ ადგილს, იმ უსაფრთხო საკანსა და არასრულწლოვანთა დაწესებულებას შორის. ასევე გამოირიცხა ვერსია მაყურებლების შესახებ ელემენტარული მიზეზის გამო, რომ ამ კატეგორიაში და ამ დაწესებულებაში და ამ განყოფილებაში ესეთი სტატუსით არც ერთი ადამიანი არ სარგებლობს. ამაზე ისაუბრა თვითონაც ადვოკატმა, ასევე მშობლებმაც, რომ მას მაყურებელთან დაპირისპირება არ ქონია იმ ელემენტარული მიზეზის გამო, რომ მაყურებელი არ არის. აქედან გამომდინარე იყო ვერსია, რომ თითქოს თამაშობდა, მაგრამ როგორც მშობლები, ასევე ადმინისტრაცია ერთმნიშვნელოვნად დახვდებიან იმაზე, რომ ელემენტარულად ამ ბავშვებს კარტის თამაშის საშუალება არ ქონია, არც თამაში ყოფილა და არც არაფერი არ წავიდა. მე გამოძიებას გადავცემ და შემდგომ გამოძიება მიიღებს გადაწყვეტილებას, გავცელებენ თუ არა ამ ვიდეო მასალას. ელოდები აპირებენ იმ შემთხვევაში, თუ წესაუგებს სამღვდელოება და ამ შემთხვევაში ალბათ თარიღს თვითონ ოჯახი გადაწყვეტავს ამ საკითხს, არ გვისაუბრია კონკრეტულ თარიღზე. გუშინ ღამევე. გუშინვე თხოვეთ საპატრიარქოს. მათთან ოჯახში ჩვენ გუშინ ვიყავით და ფიქრობდით, რომ სამძიმარი და მისამძიმრება და ესე ტრაგიკული შემთხვევა პიარის საგანი არ არის და ამიტომ ეს რა თქმა უნდა არ გაშუქებულა. საერთოდ ესეთ ღონისძიებაზე მისვლა ჩვენ ადამიანურად მიგვაჩნია, რომ უნდა მოხდეს ყოველგვარი პიარისა და გაშუქების გარეშე. არა, ჩემთვის ესეთი რამე ცნობილი არ არის. არავითარ შემთხვევაში ესეთი ვერსია არ არსებობს, არც ოჯახის მხრიდან და არც ჩვენი მხრიდან. დიდი მადლობა თქვენ.